117 მომხრე ორი წინააღმდეგი კანონპროექტი მიღებულია. Ჩვენ დღეს მივიღეთ ნამდვილად ისტორიული გადაწყვეტილება, რომლის საფუძველზეც ძალიან მყარი საფუძველი ეყრება ისეთ სახელმწიფო სისტემას, რომელიც უზრუნველყოფს ჩვენი ქვეყნის გრძელვადიან დემოკრატიულ განვითარებას. განახლებული დოკუმენტი, რომელზეც პირველი კანონმდებელი საუბრობს, საქართველოს კონსტიტუცია. მთავარი დოკუმენტი, სადაც ქვეყნის მოწყობის ძირითადი პარამეტრებია გაწერილი. კონსტიტუცია წარმოადგენს ქვეყნის ძირითად კანონს. მასში გაწერილია ქვეყნის მოწყობის სოციალური, პოლიტიკური, ეკონომიკური ძირითადი პარამეტრები და მოდელები. კონსტიტუციაში გაწერილია ხელისუფლების შტოების შორის ძალაუფლების განაწილების მექანიზმი, მათი დაბალანსება. შემდგომ კონსტიტუციაში გაწერილია ქვეყნის თავდაცვის უნარიანობის სისტემა, გაწერილია სახელმწიფოს ფინანსური სისტემა, ფულად საკრედიტო სისტემა. ის წარმოადგენს ქვეყნის ძირითად კანონს, განსაკუთრების იმ თვალსაზრისით, რომ ის აბალანსებს ასევე დემოკრატიულ პროცესებს. Თუ კონსტიტუცია არ ექნა ქვეყანას, ბუნებრივია იქ დემოკრატიული პროცესები შეიძლება ხანდახან გარკვეული კოლაფსით დახასიათდეს. საკონსტიტუციო ცვლილებების მესამე მოსმენით მიღებისას ხდომათა დარბაზში არ იმყოფებოდა საპარლამენტო ოპოზიციის დიდი ნაწილი. ნაციონალურ მოძრაობასა და ევროპულ საქართველოში ამბობენ, რომ ქვეყანამ ერთპარტიული კონსტიტუცია მიიღო. ეს არის კონსტიტუცია, რომელიც არ ეფუძნება კონსესუსს, ეს არის კონსტიტუცია, რომელიც ქვეყანაში შეაფერხებს პოლიტიკური განვითარების პროცესს მომავალში და შექმნის პოლიტიკურ კრიზისებს. ეს არის ერთი ადამიანის მიერ დაწერილი კონსტიტუცია და ქართულმა ოცნებამ მოატყვა ვენეციის კომისია, ქართული საზოგადოებას, საკუთარ თანამშრომლებსაც კი, რომელსაც კრიბავდა ეგრეთ წოდებულ საკონსტიტუციო მოსმენებზე სულ სხვა პროექტს ესაუბრებოდა და ერთ დღეში ბიძინა ივანიშვილის დავალებით შეცვალა კონსტიტუციის პროექტი და მიიღო კონსტიტუცია კიდევ ერთხელ, რომელიც ემსახურება ერთ რამეს, ბიძინა ივანიშვილის შვიდ ძილს. როდესა რაც მინდა აღნიშნო, ის კონსტიტუცია, რომელიც ერთი ქუთაისელის ფრთიან ფრაზას რომ მიმართო, შავო კოსტუმებით მოირგო ხელისუფლებამ, იყო ძალიან უპრეცედენტო პოლიტიკური თავხედობის და ავტორიტარიზმის გამოხატულება, რისი ხუთწლიან ეპოპეასაც ჩვენ უკვე მიყვებით. ეს არის კონსტიტუცია, რომლის დანიშნულებაც ხოლმე მხოლოდ ერთ რაღაცაში მდგომარეობს, რომ ბიძინა ივანიშვილის რეჟიმმა გაიხანგრძლივოს მისი ხელისუფლებაში ყოფნის პერიოდი და სწორედ ეს იყო მთავარი მოტივაცია, მთავარი იდეა ფიქსი, რაც ამოძრავებდა ამ შემთხვევაში აი ამ საკონსტიტუციო ცვლილებების ავტორებს და შემდგომამისა იმ ადამიანებს, რომლებსაც უბრალოდ ნოტარიულად აი ამისი დამოწმება ხვდა თავის მოვალეობის წილად. მსგავსი შეფასებები აქვს არა საპარლამენტო ოპოზიციას. კონსტიტუციასთან დაკავშირებით, რაც შემიძლიათ გითხრათ, რომ ეს კონსტიტუცია მორგებულია მხოლოდ ერთი ჯგუფის ინტერესებზე და არ არის ხალხის აზრი გათვალისწინებული, რაც ძალიან ცუდი, აგრეთვე ჩვენი ევროპელი მეგობრების და ვენეციის კომისიის რჩევებით არ გაითვალისწინეს, რაც ჩვენი ქვეყნისთვის ძალიან ცუდი არის. ჩვენ ვაპროტესტებთ ამ კონსტიტუციას, რომელიც არაფრის მომცემი და მონური არის. მართულ პარტიაში კი ამბობენ, რომ დამოუკიდებელი საქართველოს ისტორიაში ქვეყანამ პირველად მიიღო კონსტიტუცია, რომელიც მოსახლეობის ინტერესებზეა გათვლილი. მიღებული იქნა საქართველოს საკონსტიტუციო ისტორიაში პირველად დოკუმენტი, რომელიც უზრუნველყოფს ქვეყნის ღირსეულ განვითარებასა და დემოკრატიულ მომავალს. ეს არის დოკუმენტი ევროპულ ინტერესებზე დაფუძნებული, ევროპული ტიპის კონსტიტუცია, რომელიც მიიღო ჩვენმა ხელისუფლებამ არა თავისი ინტერესების სასარგებლოდ და მისი ინტერესების გასაძლიერებლად, არამედ ეს გათვლილია ჩვენი ქვეყნის მოსახლეობის გრძელვადიანი ინტერესების სასარგებლოდ. თუ კი წინა წლებში გადახვედავთ 90-იან წლებიდან მოყოლებული დღემდე, სადაც პირველი ცვლილებები განხორციელდა 2004 წელს, შემდგომ 2010 წელს, თითოეული მათგანი გათვალისწინებული იყო მხოლოდ მოქმედი ძალების ინტერესების გასაძლიერებლად და დასაცავად. წელს პირველად მივიღეთ ისეთი დახვეწილი დოკუმენტი, სადაც გათვალისწინებულია ვენეციის კომისიის მიერ მოწოდებული ყველა რეკომენდაცია. პოლიტიკური სპექტრის ოპოზიციური ნაწილი ახლა პრეზიდენტის ვეტოს მოლოდინშია.